მარტივიზმები, არსებითი სახელები და ცნობიერების მისწრაფებები, ვინც ხტო ხტუნავდა ფატერ ომნი პოტენს ეტერნალ დეუს შეგრძნებით, რომ აღედგინა ადამიანის უბადრუკი ცხოვრების პროზის სინტაქსი და ზომა და უტყვი ინტელიგენტი გამხდარიყო შენს წინაშე ცირცხვილისაგან ათრთოლებული უარყოფილი უსაშველო და შიშველ ჯოგში ეღიარა, რომ სულის ფიქრის რიტმს ემორჩილება შეშლილი ლოთი და ბიტნიკი ანგელოზი დროში უცნობნი, რომ ტოვებენ იმას, რაც უნდა ითქვას მათი სიკვდილის შემდეგ, გარდასხეულდნენ და აღდნენ ჯაზის ოჩვენებით სამოსელში და ბუკის ჩრდილში და ჩახბერეს ამერიკის შიშველი გოლების საკანჯველისთვის, სიყვარულისთვის, საქსოფონის ტირილი, ელი, ელი, ლამა, ლამა, საბაქთანი, რაც ქალაქებს უკანასკნელი რადიოს წინაშე აცახცახებს ამ ცხოვრების პოეზიით გადავსებულ გულთან ერთად საკუთარი სხეულებიდან, რომ იჭრება და მისი ჭამა შეიძლება ათასი წელი. ეს არის პირველი ნაწილის დასასრული.